დღეს ისეთი მანქანა მესტუმრა ავტოფარეხში, რომ ჩვეულებრივად ერთი ბანკი ფული ჩამოყვა ცალკე. იმდენი ევროცენტები თუ დოლარ ცენტები იყო შეგნით, რომ საკმაოდ ბევრი ამოვიღე. ბოლოს თქვენ კაცში ამას ნახავთ კიდევაც. ხალიჩა იყო ამ მანქანაზე ამოსაღები და იმიტომ ცალკე ხალიჩიდან ცალკე ვიღე, მანქანიდან ცალკე ვიღე. არის ყველგან ევროცენტები ეყარა აბსოლუტურად და ნახეთ აქ რამდენი იყო, არ ვიცი, ჩაჭედილი იყო, უკვე ვეღარც ვიღებდი. ნახეთ, აქაც სანთებელარას საფერფლეშიც უამრავი იყო მართლა და ბოლოს ერთი კაი დიდი ჭიქაც გამოვიდა. ესეც ამოღებული ხალიჩებია, ძალიან დაბინძურებული ავტომობილი მესტუმრა. ალბათ ცუდად გახდა ამის მეპატრონი, როცა ესეთი ავტომობილი ჩამოვიდა, მაგრამ გაახსენდა რომ მე მიცნობს და ვინ უშველი და თუ არა მე და მომიყვანეს ესეთი ლამაზი საყვარელი თეთრი მერსედესი, რომელიც განვაახლეს სრულიად და ბოლოს თქვენ კაცში ნახავთ ამის შედეგებსაც. ნახეთ რამდენი ევროცენტებია მართლა არ ვიცი. იმდენი ან რო გადავახურდაო ჩვეულებრივად ერთი 20 დოლარს მაინც ავიღებდი, იმდენი იყო რა. მიწებებული იყო, მე ძალიან ბინძურები არიან ეს ამერიკელები, ყველა ვაღიარებთ ამას და ყველა ვიცით რა მოლოდინიც გვაქვს, ეს საბარგულის საშინელ მდგომარეობაშია. ქართველებს მართლა ძალიან გვიყვარს ავტომობილის მოვლა და ესეც დღეში არასდროს არ იქნება ჩვენი მანქანა. ნახეთ საბარგულში ანუ იმას რო ახსნი საპასკის ადგილს, იქაც კი უამრავი ხურდები ეყარა, ეს რაღაც ჭეღერა იყო. ნახეთ რამდენია. ანუ არ თავდებოდა არასდროს. ბოლოს უკვე აღარ ვაგროვებდი, მტვერსას ვასრუტინებდი, იმდენი იყო, მეზარებოდა უკვე მიწებებული ხურდების ამოღება. დავიწყე მტვერსასრუტის სამუშაოები უკვე ამოღებულ ხალიჩაზე, რომელიც პოლზედებს და ისევ მტვერსას სრუტებ. ნახეთ ესე გამოიყურება. მე რა თქმა უნდა ესენი გადავქაფე და გადავრეცხე და თქვენ ახლა კაცში ნახეთ როგორი ჭუჭყი ამოვიდა. ანუ გადაწყვეტილება ესეთი იყო ჩემს და მე პატრონისიც რომ ხალიჩები უნდა ამოგვიღო თავიდანვე, როცა უკვე შეფასებისთვის ფოტოები გადმომიგზავნა გოგონამ WhatsApp-ზე. ესეთი მეთოდით ვამუშავებდი ხალიჩებს და ბოლოს ნახეთ როგორი ტალახი ამოდის. დაუსრულებელი იყო, ალბათ რამოდენიმე პროცედურის მერე გაღიავდა წყალი და აღარ ქონდა ესეთი ტალახი. ნახეთ საშინელება იყო ამას. რა თქმა უნდა, ქიმწვენის აპარატით ამას ვერ ამოვიღებდი ადგილზე, ამიტომ იყო აუცილებელი ამის ამოღება. ესეც ჩემი ევროცენტები, რომლებიც გავრეცხე და მე ჩავყარე ჭიქაში, ისე ვერ ვაკადრებდი ჩემს ძველ ევროცენტებს. ესეც დაშლილი ბარის დამუშავება, დასუფთავება. და მე უკვე ხალიჩას როცა ჩავდგა, უკვე კიდევ ერთხელ დავასუფთავებ ჩადგმოზე, თუმცა გვერდებში იმდენად ჩაქცეული რაღაცები იყო, რომ ძალიან მძიმე ლაქები ქონდა. ესეც ცარიელ მანქანაში როგორ ვზივარ, რასთან წყლად ვზივარ და ვასუფთავებ აქაურობას, რაც საშინლად გამოიყურება ეს კადრი, მაგრამ რეალობას ასახავს. ასე გამოიყურება ამ კარის გვერდები, ეს რკინის დეტალები გამურული იყო, მე მგონი ხანძრის დროს სადღაც შორი ახლოს იმყოფებოდა. ეს ავტომობილი ესეც მდგომარეობაში ჩამოვიდა მე პატრონეს, საჩუქრად მეუღლესთვის ჰქონდა გამოწერილი და ესეთ დაბინძურებული რადგან ჩამოვიდა, თან გასაკეთებელი იყო რაღაცები, სახელოსნოში ყავდა მიყვანილი, სახელოსნოში მოგეხსენებათ როგორ მუშაობენ და მე რა თქმა უნდა ისაც სჭირდებოდა, მაგრამ უფრო მეტად დასჭირდა ქიმწმენდა თან ჩემი ხელები. რადგან ამ ავტომობილიდან ამოღებული მქონდა ხალიჩა, რა თქმა უნდა თქვენ აღარ ჩიყდებათ ვედრო, რომელიდანაც ტალახს ვაქცევ და პირდაპირ ავთერშედეგებზე გადავიდეთ. ესეთი მაგარი გამოვიდა, აწყობილი, გაპრიალებული, გათეთრებული, სულ სხვა ეფექტი აქვს, სულ სხვა ფერია. მე პატრონებას თქვა რომ სულ სხვა ფერი იყო მანქანის სალონი და ეხლა სულ სხვა ფერიაო. ესეთი გაწკრიალებული და სუფთა გამოვიდა, რა თქმა უნდა, მოუნდა ამას რამოდენიმე დღე, იმიტომ რომ ხალიჩის ქვემოთ არის ხოლმე გუბკები, რომლებიც მზეზე რამოდენიმე დღე უნდა გაშრეს აუცილებლად და საბოლოო ჯამში იდეალური გამოვიდა, მაგრამ კიდევ ერთი პრობლემაა, რომ ამ ბოლოში თქვენ ძრავს ვერ ნახავთ, იმიტომ რომ დამავიწყდა გადაღება.